მოგესალმებით. უკანასკნელი დღეების განმავლობაში კომპანია Aizen Georgian Airways-თან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ შემდეგი. ჩვენი სურვილია, რომ ეროვნულ ავიაკომპანიებს ქვეყანაში ნორმალური ფუნქციონირების და განვითარების საშუალება ჰქონდეთ. სწორედ ამას ისახავდა მიზნად საქართველოსა და რუსეთს შორის რეგულარული ფრენების აღდგენის შემდეგ მიღწეული შეთანხმება ავიაკომპანიებისთვის კვირაში 14-14 სიხშირიანი პარიტეტული ფრენების შესახებ. თუმცა ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია ის, რაც შემდეგ მოხდა. კერძოდ, კომპანია Georgian Airways-ის მხრიდან ზეწოლა სახელმწიფო მოხელეებზე და ამგვარი ზეწოლისა და შეურაცხყოფების შედეგად სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის მხრიდან გადაწყვეტილების შეცვლის იზოლება. მთავრობაში გამართული მსჯელობის შემდეგ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ უახლოეს პერიოდში ტექნიკური კონსულტაციების გამართვამდე გაუქმდეს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის მიერ ზეწოლის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება. აღდგეს 14-14 სიხშირიანი პარიტეტული გრაფიკი ქართული მხრიდან 14-ვე სიხშირეზე დანიშნულ იქნას კომპანია Aizen Georgian Airways-ი. მინდა ასევე განმაცხადო ის, რომ ჩვენი პრიორიტეტია ადგილობრივი კომპანიებისთვის ხელის შეწყობა. სწორედ ამიტომ დავხარჯეთ დიდი ძალისხმევა და დავთანხმდით 14 სიხშირიან გრაფიკს. ამიტომ მივანიჭეთ საქართველოს მხრიდან კომპანია Georgian Airways 14-ვე სიხშირე. თუმცა როგორც ჩანს, Aizen Source ფრენების სიხშირეების ხელოვნურად შემცირების გზით შეინარჩუნოს ბილეთებზე არაადეკვატურად მაღალი ფასები, რაც თავის მხრივ წინააღმდეგობაში მოდის ჩვენს არანაკლებ მნიშვნელოვან პრიორიტეტზე განავითაროს ტურიზმი ქვეყანაში, ხელი შეუწყოს ამ გზით ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, ახალი სასტუმროების მშენებლობას, სატრანსპორტო სისტემების განვითარებას. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენმა მილიონამდე თანამემამულემ ხელმისაწვდომ ფასად შეძლონ საკუთარ ოჯახებთან და სამშობლოსთან იქონიონ მუდმივი კავშირი და ეს კავშირი არ გაწყვიტონ. ასევე მინდა ვთქვა, რომ იმ მომენტში, როდესაც სულ რამოდენიმე დღის შემდეგ იყო დაგეგმილი ტექნიკური კონსულტაციები, ამგვარი სიტუაციის განწყობა კომპანია Aizen-ის მხრიდან ნამდვილად ატარებს პროვოკაციულ ხასიათს და ჩვენ ნამდვილად არ ვართ იმისთვის მოწოდებული, რომ სახელმწიფოსთან ამგვარი ენით საუბრის უფლება მივცეთ ვინმეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გიორგი, ისინი ამბობენ, რომ თუ არ შეიძლება ნაკილებები გათვალისწინებული, უფრო რადიკალურ ზომებს მიმართავდნენ, ვიდრე იყო გაფიცვა, აპირებდნენ იმებში, შედიოდა აეროპორტის პარალიზება და ესე შემდეგ. თუ ეს პროცესი ისევ დაიწყო, თქვენი პასუხი იყო, ამიტომ აუცილებლად უნდა დაიწყო, როგორც ისინი აღნიშნავენ, მათთვის მიუღებელია ეს 14 რეისის შესრულება, რასაც ამ შემთხვევაში თქვენ სთავაზობთ, იმიტომ რომ მიღწეული იყო შეთანხმება, რომ მათი შესრულდებოდა. მე მაინც მინდა ვიქონიო იმედი, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩართული იყვნენ მართლაც და ამ პროვოკაციულ ქმედებებში, მე არ გამორიცხავ, რომ ბევრი მათგანი ნამდვილად გულწრფელი იყო თავის ემოციებში, ვინაიდან მათ თავს მოახვიეს აბსოლუტურად არასწორი მოსაზრებები და მინდა სოლიდარობაც კი გამოუცხადო იმ ადამიანებს, ვინც მართლა გულწრფელად იყვნენ ამ საკითხით აღელვებულები, მაგრამ მინდა თქვა, რომ ამ აღელვებას არანაირი საფუძველი არ აქვს და მინდა იმედი ვიქონიო, რომ ისინი გაიაზრებენ იმ ყოველგვარი ზრდილობის და წესიერების ფარგლებიდან გადასულ ქმედებებს და ამგვარ ქმედებებს მომავალში ადგილი აღარ ექნება.
მინდა ამის იმედი ვიქონიო. Და თუ არ გამართოთ ხენ იმედი და დაიწყო ხალიდან გაფიცვა აეროპორტის პარალიზება, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს დასაქმება. სახელმწიფო პოზიციას არ შეიცვლის. Და კიდევ ერთი კითხვა მოწყვეტან გიორგი, დღეს ხაჯიმბა თქვა რომ ენგურფესის ის ნაწილი რაც არის აფხაზეთის ტერიტორიაზე უნდა ეკუთვნოს აფხაზ ხალხს 80%-ია საუბარი და მათ უნდა ისარგებლონ ამ 80%-ით. იურიდიულად როგორ არის ეს სახელმწიფო კუთვნილება ენგურფესი, როგორ არის ეს დარეგულირებული და ხაჯიმბა ამბობს რომ დოკუმენტიც კი უნდა შეიმუშაონ ამ საკითხს რაც არეგულირება. ენგურფესი არის ის ძალიან მცირე რგოლთაგანი, რომელიც დღესაც საშუალებას იძლევა, რომ გარკვეული კავშირი იქნას შენარჩუნებული აფხაზეთის მოსახლეობასთან. ამიტომ ჩვენ დიდი მეც გამოთქვამთ, რომ ეს ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ობიექტი გახდება მოსახლეობის შემაკავშირებელი და არა გამყოფი. ამიტომ ნებისმიერი განცხადება ამ ტიპის არ უნდა ატარებდეს არავითარ შემთხვევაში რაღაც ულტიმატუმის მსგავს ხასიათს და ვფიქრობ, რომ დღეს ის რეჟიმი, რაც არსებობს ენგურფესის მოხმარების, უნდა იყოს აბსოლუტურად მისაღები ორივე მხარისათვის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ არის ამ მიმართულებით კითხვები, რა თქმა უნდა, ენერგეტიკის სამინისტრო დარწმუნებული ვარ, რომ მზად არის გასცეს ნებისმიერ ასეთ შეკითხვას პასუხი.